აიკობებია ჩააწვის საჯარი მოში ჩააწო და დარტყმა და კარგად თამაშობენ სომეხი მოთამაშეები ისევებია შორიდან ძალიან კარგი დარტყმა და წინვალე გოლი რომელიც გაიტანა ნინო პასიკაშვილმა და ხუთ ბურთამდე გაზარდა საქართველოს ნაკრების უპირატესობა ერთმანეთზე უკეთესი გოლები გაიტანეს საქართველოს ნაკრების მოთამაშეებმა და ბოლო გოლიც არ ჩამორჩა ჯერჯერობით ბოლო გოლიც არ ჩამორჩა დანარჩენ 4 გოლს შესანიშნავი დარტყმა რომელიც საქართველოს ნაკრების მესამე ნომერმა განახორციელა ნინო პასიკაშვილის გოლი აღმოჩნდა მეხუთე რიგით სომეხთა კარში კიდევ ერთხელ განმეორებით ეს გოლი ბებიას გადაცემის შემდეგ გარკვეული სივრცე დაინახა და ბწყინვალე შესანიშნავი გამოზომილი დარტყმით შეძლო მეტოქის კარის აღება ამასობაში კი ცვლილებები თქვენ კი შეგიძლიათ დადგმეთ აი ამ შესანიშნავი ბწყინვალე შესრულებული გოლით რომლის მოგერიებაც ვერ შეძლო ეპიზოდში სოფი გიორგიანა ნინო გუჯაბიძე შემოდის მოედანზე გუნდის დააფიქნის ხატი აჭყონიას ნაცვლად